იქიდან ასთავს წყალი აქამდე კარებამდე როცა თხლეშა წვიმა კერე სახშიდაც ესე იგი კარებს ვერ გვერაფრიდებით ვერ ვაღე Bagdatis მცხოვრებლები ორ რეალობაზე საუბრობენ. Სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში მუნიციპალიტეტის ცენტრში კორპუსები ფასადურად შეღებეს. Სახურავები კი ნახევრად გადახურეს. Თუმცა ფერადი ფასადების მიღმა ადგილობრივებს ყოველდღიურად მძიმე ინფრასტრუქტურული პირობების ქვეშ უწევთ ცხოვრება. Წვიმა რომ არის კედლებს სულ მოყვება წყალი. Dalpo, sur kedlebi, chaingrava ezbina da tu patroni vin gveqoleba ar vits. Sakhipato ak tskhovreba sheileba. Filebi romelis iqo adrindeli gaketebuli ezbina ro mashen da isini aiges, teli iqo datekhili ar iqo. Teli iqo da imasdes, rakvia tsaiges. Zogi aqria iseve. Khoda changrevazia khvevit magazia vigatsa sheitsiravs. Ადგილობრივები გვიყვებიან, რომ პრობლემები მათ საცხოვრებელ სახლებში უხარისხოდ შესრულებული სამუშაოების შემდეგ დაიწყო. ცირე წვიმის დროსაც სახლებში წყალი ჩაედინება. დაზიანებულია ჭერი, იატაკი დეფორმირებული, კედლებს კი ხავსი გაუჩნდა. Სახლებში ჩასული წყლის გამო დაზიანდა ავეჯი და ტექნიკა. Ორი წელიწადია ამ დღეს ვართ. დაგვირგვიეს გარეთ ფასადები, დააგრიეს უკანონოდ გააკეთეს. Ორ ხანდახან ორ კაპი ფურცღებულობდით, გურს ვაყენებდი და არევინ აღარ შედის შიგნით. Საჭველის ფული მინდა მე. Რო დაიხურა მისმერე ჩამოდი, სამდენი გაჭმა წყალი ჩამოდი, შემოკარგო და დააშტი, მიდევს ახლა ამობძანით, განახებ ჩემი მეზობლის კედელიც იქითაც, აქეთაც მთელი მასე ფუჭდება მე ყველა, ხო ცუდები ვართ. Amas ვიტყოთ რაღაცა გვეშველოს, რაღაცა გაგვიკეთოს. Ცუდი დახურულია, შემოკარგო, ცუდი. Წერეთლის 18 ნომერში მცხოვრებლები მთავარ არხს უყვებიან, რომ ხელისუფლებამ მათი ცხოვრება გაუმჯობესების ნაცვლად გააუარესა. Მოსახლეობის ნაწილს რეაბილიტაციის იდეა არ მოსწონდა. Თუმცა საყოველთაო პროგრამის ფარგლებში მონაწილეობა მაინც მოუწიათ. თუ არ გააკეთებდნენ კარგად, ხო? ყოფილიყო ისე. Მე არ მინდოდა მაგალითად რო შემომეყვანა ისინი ვარ. Სხვა ყველამ დააგრეს, მე უპატრონო ადამიანი ვარ. Მარტო ხელა ადამიანი ვარ და არევინ მე ვინდა მიჯერებდა თუ არა სულ არ მინდოდა რო ჩამოტყდეს იშვილო ჩვენს აწევიდეთ არევინი არ მყავს მე უპატრონე ვარ სიცოცხლისთვის სახიფათო კორპუსში მცხოვრებლებმა ხელისუფლებას დახმარების თხოვნით არაერთხელ მიმართეს თუმცა უშედეგოდ თავრობისგან უყურადღებოდ დარჩენილ მომოქალაქეებმა საპროტესტო აქციაც გამართეს რაც იყო დაეტოვებიათ ის და ყოფილიყო უფრო კმაყოფილი დავჭებოდით ვიდრე გაკეთდა დღეს ყველანაირი შეცდომა წამოვიდა 2002 წლიდან 22 წლიდან დღემდე ვართ ამ დღეში. ჩამოდის წყალი. ფუჭდება კედლები, ფუჭდება ყველაფერი. აივანს ვერენდობი გასასვლელად მას ვერ გაუშვებდა. მეტი რა უნდა გაკეთდეს. სამუშაოები რომ უხარისხოდ შესრულდა, არ აღიარებს პროექტზე პასუხისმგებელი კომპანია. საცხოვრებლებში წყლის ჩასვლას კი მტრედებს აბრალებენ. Problema gaci da ambolos, ai nagavia ceasul de mașină, ai mis brali, ai vrut, ai argadat, ai șolop și arcea de scal. Am sahur abziar, ai snarcene de. Ai credis, da, ai mis bumbuli, potlebi, da, ai șolop de dat de mult, ai argat, ai scal de ceau, da. Უხარისხოდ შესრულებული პროექტები არ უკვირთ ოპოზიციაში. ხელისუფლების ოპონენტები კორუფციაზე მიუთითებენ და იმ მილიონობით ლარს იხსენებენ, რომელიც ქართულ მოუწნებამ წყალს გაატანა. Ინფრასტრუქტურაში დახარჯული თანხები იწვევს უფრო მეტ პრობლემებს და სწორედ ეს ხდება ბაღდადში. Იმის მაგივრად, რომ ვიღაცისთვის პრობლემა მოეგვარებინათ, პირიქით ამ ადამიანებს პრობლემა შეექმნათ. Აქ არის როგორც კორუფციის ბრალი შეიძლება იყოს, ეს ასევე არაკომპეტენტურობის ბრალი და ზოგადად ისინი როგორ აკეთებენ ბოლო 10 წელიწადია საქმეს ძალიან კარგად ჩანს მთელს ქვეყანაში. Იმერეთის რეგიონში ბაღდათი არ არის ერთადერთი მუნიციპალიტეტი, სადაც ინფრასტრუქტურული პრობლემებია. თავად ქუთაისში აშენებულ სოციალურ სახლებშიც შეუძლებელია ცხოვრება. Ამ პროექტებისთვის მილიონები დაიხარჯა, თუმცა პასუხი ჯერ არავის უკია.